მოგესალმებით. კორონა კრიზისი კიდევ უფრო მწვავდება და მძიმდება ქვეყანაში. ყოველდღიურად ათასობით ინფიცირებული ემატება და ასეულებს გადაცდა ციფრი უკვე გარდაცვლილების. ნასვლად კრიზისის ეფექტური მართვისა ქართული ოცნება სრულ ქაოსშია დაბნეულია და ქაოტური ქმედებების გარდა არასწორ და მავნე გზავნილებს აგზავნის საზოგადოების მიმართ, როგორიც არის არ დარეკოთ 112-ში, როგორიც არის სასწრაფო თუ იგვიანებს 4-6 საათი არაუშავ სასწრაფო დახმარება, არ არის სასწრაფო დახმარება. კოვიდ სასტუმროებში და სივრცეებში ადამიანებს მკურნალობა არ ჭირდება და წადით დაისვენეთ და მოისვენეთ ამ სასტუმროებში და ასე შემდეგ. აღარ გავაგრძელებ, ბევრია ჩამონათვალი ესეთი არასწორი გზავნილებისა. კიდევ მრავალი ადამიანი სიცოცხლე დადგება საფრთხის ქვეშ, თუ ქართული ოცნება გააგრძელებს ამ უნარო მართველობას. ყოველი დღე არის დაკარგული დღე პანდემიასთან ბრძოლაში. მოქალაქეების ჯანმრთელობის გადასარჩენად და ეკონომიკური კრიზისიდან გამოსასვლელად ძალიან მნიშვნელოვანია წყობრი და გააზრებული გეგმის სტრატეგიის არსებობა, რომელიც ქართულ ოცნებას არ გააჩნია. მსგავსი სტრატეგია ჩვენ გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელმა ჯერ კიდევ 7 თვის წინ შევთავაზეთ საჯარო მთავრობას და ეს ითვალისწინებდა და დღესაც აქტუალურია და კარგი იქნება თუ დღესაც გამოიყენებს. ეს ითვალისწინებს პირველ რიგში ექიმების მობილიზებას სრულად, პროგრამულ უზრუნველყოფას, რომ თითოეულმა მოქალაქე მიცოდეს რომელ ოჯახის ექიმთან, პირველ რიგში ჯანდაცვის სკოლის რომელ წარმომადგენელთან არის მიბმული, რომ საჭიროების შემთხვევაში მიიღოს კვალიფიციური დახმარება და ეს ძალიან მარტივია ამის გაკეთება პროგრამული უზრუნველყოფით. მნიშვნელოვანია ტესტების დაჩქარებული შემოტანა, შესყიდვა. ჯერ კიდევ მაშინ 27 მარტს ვამბობდით, რომ სწრაფი ანტიგენზე დაფუძნებული 1 მილიონი ტესტი უნდა შემოვიდეს ქვეყანაში. და როდის იწყებს ამას მთავრობა? დღეს. დღეს იწყებს, გუშინ განაცხადეს, რომ დღეს დაიწყებენ 21 ოქტომბერს სტრაფ ტესტების გამოყენებას ანტიგენზე დაფუძნებულს. მაშინ როდესაც ეს ჩვენ ჯერ კიდევ 27 მარტს შევთავაზეთ. ასევე მნიშვნელოვანია ჰოსპიტალური სექტორის აღჭურვა, საწოლფონდის მობილიზება და ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი საინფორმაციო კამპანიის წარმოება, რასაც ასევე ვერ გაართვა მთავრობამ თავი სამწუხაროდ. მაგრამ მეგობრებო, მიუხედავად ამისა, ჩვენ დავძლევთ კრიზისს, გამოვალთ ამ კრიზისიდან, დავამარცხებთ პანდემიას და ამას ვამბობთ სრული პასუხისმგებლობით. ამისთვის დაგვრჩა 9 დღე და ამისთვის ერთადერთი გამოსავალი ეს არის, რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ, მივიდეთ 31 ოქტომბერს საარჩევნო ყუთებთან და გავუშვათ ქართული ოცნების არაკომპეტენტურების და ფულის მკეთებელთა გუნდი ხელისუფლებიდან. ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. დარჩენილი 9-10 დღე უნდა გავძლოთ და შემდეგ უკვე პროფესიონალთა გუნდი დაიწყებს გაწერილი გეგმით, გაწერილი სტრატეგიით მოქმედებას, რომ დავამარცხოთ ერთის მხრივ COVID პანდემია, კონტროლი ავიღოთ ეპიდემიაზე, რისი გაკეთებაც რა თქმა უნდა 6-7 თვის წინ უფრო იოლი იყო რამდენიმე ასეული ინფიცირებული შემთხვევაში, ვიდრე დღეს 20,000-ზე მეტი გადასტურებული შემთხვევა რო გვაქვს და რეალურად კიდევ მეტია ქვეყანაში. მაგრამ მიუხედავად ამისა, გვაქვს გეგმა, გვაქვს სტრატეგია. რაც თავია, ქვეყანაში არსებობენ მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტები, სამედიცინო სფეროს სპეციალისტები, მაღალი კლასის მენეჯერები, რომელთაც პოლიტიკური ნების პირობებში და სწორი სტრატეგიის და პოლიტიკის პირობებში ჩაერთვებიან ამ პროცესში და ყველანი ჩვენ ერთად გამოვალთ ამ კრიზისიდან, როგორც ჯანდაცვის კუთხით, ასევე ეკონომიკის კუთხით. ამისთვის კი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საჭირო არის 10 დღეში გავაკეთოთ სწორი არჩევანი და ფულის მკეთებელთა, არაკომპეტენტურების და არაპროფესიონალთა გუნდი და მთავრობა ქართული ოცნების სახით გავუშვათ ოპოზიციაში, გავუშვათ ხელისუფლებიდან. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. სხვა არანაირი გამოსავალი ამ სიტუაციაში არ არსებობს, რომ დავიწყოთ სწრაფად აღდგენა ეკონომიკის და დავიწყოთ სწრაფად ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რეალური ზრუნვა და არა ის, რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებით 7 თვის განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 2 თვის განმავლობაში. დრო აღარ იტმენს. მადლობა, კითხვები თუ გაქვთ. აი წელანდელ ჩვენ შეკითხვას გავაკეთე. შეიძლება თქვენ შეხსენებით, რა შეიძლება ნიშნავდეს ყოფილ თანაპარტიელთან მსგავსი ტიპის და